შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა სოციალური ინტეგრაციის მიზნით შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა სპორტის საკოორდინაციო საბჭომ ბოულინგ ცენტრალში ტურნირი გამართა. დღევანდელ დღეს ტარდება ტურნირი ბოულინგში და ბილიარდში. ეს არის პრაქტიკულად ერთ-ერთი ბოლო ეტაპი ჩვენი პროექტის, რომელსაც ქვია აქტიური ცხოვრება ჩემი სტიქია. დღეს დარწმუნებული ვარ, გაცილებით მეტი ადამიანი მიიღებს მონაწილეობას და დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ეს პროცესი ხელს შეუწყობს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ინტეგრაციას საზოგადოებაში. დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, რადგან ჩვენ ვქმნით თანაბარ პირობებს, რადგან ყველა მონაწილე შეტაჟდება და ისე მიიღებს მონაწილეობას დღევანდელ ასპარეზობაში და ჩვენ გვაჩნია და გვიჭირდა, რომ ჩვენი აქტიურობისა და ერთად ყოფნის შემთხვევაში ეს თანაბარი პირობები გადავა მთლიანად გარემოში და ჩვენ ერთმანეთის უფლებებისა და ინტერესების დაცვისთვის ვიბრძოლებთ. Რომ სულ მალე ჩამოყალიბდება ბოულინგის პარაოლიმპიური სახეობის ასოციაცია, რომელიც რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ განავითარებს ამ სპორტის და ამ არაორდინალური გასართობის პოპულარიზაციას საქართველოში. პროექტ აქტიური ცხოვრება ჩემი სტიქიაა ფარგლებში ტურნირში ერთ-ერთ მოსარგებლე პირებთან ერთად საზოგადოებისთვის ცნობილმა სახეებმაც მიიღეს მონაწილეობა. ისინი ასპარეზობის დროს ეტლში ჩასხდნენ და ასე შეეცადნენ საკუთარი სტრაიკის მოხსნას. პირველად არა ვარ, ერთხელ მანქანებით ვიგონგავებ ჩვენ. უნდა შეზღუდული ადამიანების მანქანები ხო არსებობს ხელზე გაზი და ეგეთი მანქანებით მეორეზე გავედი სხვათაშორის. ერთი შემილია და აუდგე გვერდში ამან და ქველმოქმედება თუ კი რამეს ნიშნავს დაუშვათ ქართველისთვის ეს არის რა, რომ გვერდში დგება და მე ჩავიდები ერთში დროებით. მოვაცხადებ მესამე ადგილის პრიზიორს, ეს არის ალეკო მაკარიძე, რომელმაც დღეს აჩვენა საუკეთესო შედეგი. მეორე ადგილის პრიზიორი გიორგი ათუაშვილი. დღევანდელი ტურნირის გამარჯვებული, მართლაც არეკორდო მაჩვენებელი აჩვენა ამ ადამიანმა. ბატონ გიორგი ყიფშიძეს ვთხოვ, რომ არა მარტო შედეგი, არამედ თვითონ სროლის ტექნიკაც იყო არაჩვეულებრივი და მე აღტოვანებული დავრჩი მისი თამაშის მანერით. გილოცავ კიდევ ერთხელ შემოკარგო. ტურნირში გამარჯვებულები სპონსორებმა სოლიდური პრიზებით დააჯილდოვეს. არ ველოდი ამ პრიზს, მაგრამ ყველაფერი გავაკეთე, რაც შემეც რომ ვითამაშე. თავიდან გახურებაც ვერაფერი ვერ გავაკეთე, შემდეგ 45 ქულა ავიგე და ალბათ გამომარჩიეს აქედან. დიდი მადლობა თვითონ ამ ტურნირის ჩამტარებლებს და ლუტეციას რა თქმა უნდა.